ძლიერმა წვიმამ შვედეთის აღმოსავლეთში დასახლებები და გზები დააზიანა. მატარებელი ლიადაგიდან გადავიდა. მდინარე სუსაბეკი, რომელიც ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში გადის, კალაპოტიდან გადმოვიდა და მასშტაბური წყალდიდობა გამოიწვია. ათეულობით ადამიანის ევაკუაცია გახდა საჭირო როგორც შვედეთში, ისე მეზობელ ნორვეგიაში. უხვი ნალექის გამო გადაიდო ფრენები და დაიკეტა გზები. ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ იმ ადგილებს, სადაც არსებობს მეწყრული პროცესების საშიშროება. ამის პროგნოზირება, ან თუნდაც თავის დაცვა, რთულია. შტორმების შედეგები იგრძნობა დანიაში, სადაც ძლიერმა ქარმა შეაფერხა როგორც სარკინიგზო, ისე საჰაერო და საზღვაო მიმოსვლა. დანიის დასავლეთ ნაწილში სანაპიროზე მდგარი სახლები ოკეანემ დაფარა. ათობით დამსვენებელი იძულებული გახდა ქვეყანა დაეტოვებინა. ბალტიის ზღვის მეორე მხარეს, ლატვიაში კი ისეთი ამინდია, რომ შემოდგომა უფრო გეგონებათ ვიდრე ზაფხული. მძინვარე შტორმა დააზიანა მოსავალი, საცხოვრებელი სახლები, ძირიანად მოგლიჯა ხეები.